დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე გითხარით, 25 მაისი საერთაშორისო მშვიდობის დღეა და საუბრობთ მსოფლიო მშვიდობის ახალგაზრდული ჯგუფის შესახებ, რომელიც აერთიანებს 400-ზე მეტ ორგანიზაციას მსოფლიოს 88 ქვეყნიდან და ბუნებრივია ჩვენი ქვეყნიდანაც საკმაოდ წარმომადგენლობითი წევრები ყოს. მინდა წარმოადგინა ჩვენი სტუმრები გიორგი აზარიაშვილი, კავკასიის ახალგაზრდული კავშირის ხელმძღვანელი, მოგესალმები გიორგი, ლადო მჟავანაძე, ქართული ახალგაზრდების განვითარების ასოციაციის პრეზიდენტი, მოგესალმები ლადო, გიორგი ფრუიძე, ახალგაზრდა დიპლომატთა ლიგის პოლიტიკის და დიპლომატიის ცენტრის ხელმძღვანელი, გამარჯობა, და დავით ჭეიშვილი, ორგანიზაცია საქართველოს ახალგაზრდა პროგრესული ლიდერების წარმომადგენელი. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საინტერესოა თითოეული თქვენი ორგანიზაცია რა საქმიანობს, რა საკეთებს. მოდი აქედან დავიწყოთ და შემდეგ უკვე როგორ აღნიშნავთ 25 მაისს და რა გაკეთდება, ამასაც გვითხარით. დავიწყებ მე მადლობა მოწვევისათვის. ჩემი ორგანიზაცია კავკასიის ახალგაზრდული კავშირი ძირითადად საქმიანობს ორი მიმართულებით, ესე იგი ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლება რეგიონებში და ასევე უცხოელი სტუდენტების მშვიდობიანი ინტეგრაცია საქართველოს საზოგადოებაში. ამ მიმართულებით ვაკეთებთ არაერთ ღონისძიებას, დაახლოებით საერთო ჯამში 30-მდე სხვადასხვა სახის ღონისძიება გაქვთ გაკეთებული, თუნდაც ხელ ბოლო დაახლოებით ორი კვირის წინ ქონდა ინტერკულტურული დიალოგები, ეს ერგო პროექტს, მაგის წინ ქონდა ინტერკულტურული საღამო, რომელიც პირველად ჩატარდა მსგავსი სახის საღამო, რომელსაც ესწრებოდნენ უბრალოდ წარმომადგენლები იყვნენ ერაყელი, ინდოელი, შრი-ლანკელი და საქართველოს ახალგაზრდები. გააკეთეს პრეზენტაცია თავიანთ ქვეყანაზე, თავიანთ კულტურაზე, იყო ცოცხალი შესრულება ცეკვების, სიმღერების და ასე შემდეგ. საერთო ჯამში 200 სტუდენტი ესწრებოდა ამ ღონისძიებას, საკმაოდ საინტერესო გამოვიდა და მსგავსი სახის პროექტები, რომელიც მიზნად ისახავს მშვიდობიან თანაცხოვრებას, მშვიდობიან ინტეგრაციას ამ ახალგაზრდებს, ვახორციელებთ ჩვენი ორგანიზაციაში. კი ბატონო, და საინტერესო, რამდენი ხანია რაც დაარსდა? ჩვენი ორგანიზაცია დაარსდა 2013 წლის 17 თებერვალს და მაშინ ხელმძღვანელობ. დიახ, მე ვარ დამფუძნებელი და ასევე ხელმძღვანელი ამ ორგანიზაციაში. და კიდევ რამდენი ადამიანი ირიცხება თქვენ ჯგუფებში? ჩვენ ყავს მოხალისეები, დაახლოებით 15-მდე მოხალისე ყავს და არის სამი სხვადასხვა მიმართულების ხელმძღვანელი. ასევე ჩემი ორგანიზაცია, თუ შეიძლება ვიტყნოთ, რომ არის მასტერფის ის სოფლიო ორგანიზაციის, რომელიც ასევე მშვიდობის თემაზე მუშაობს, ოფიციალური წარმომადგენელი და მასტერფისთან ერთადაც გაგვიხორციელებია 10-12 პროექტი დაახლოებით. კი ბატონო, მოდით მაშინ თქვენი სოციალური ქსელიც გააშღერეთ თითოეულმა, როდესაც წარადგენთ თქვენს ორგანიზაციებს, რომ მეტმა ადამიანმა ნახოს და მეტი ჩაერთოს, ნოს შევიდეს და ათვალიეროს და ღონისძიებებს გაეცნოს. დიახ, ჩვენ ანუ ვებსაიტი ყველაზე მოსახერხებელია ჩემეთ, kinex.g. იქიდან გამომდინარე kinex არის აბრევიატურა კავკასიის ის nexus-ის და city წერება kinex.gr და იქ გაცნობენ ყველა ჩვენს პროექტს. დიდი მადლობა, როგორ წარგენა გააკეთა გიორგი თავის ორგანიზაციის, ასე მინდა თქვენს გთხოვოთ, შეიძლება რამდენი ხანია რაც არსებობს, რა მისით შეიქმნა, რა საკეთებს, რა საქმიანობს და შეგიძლიათ პოპულარიზაცია გაუწიოთ თქვენს ორგანიზაციას და ღონისძიებების გარდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მე გახლავართ ქართული ახალგაზრდების განვითარების ასოციაციის პრეზიდენტი. ჩვენი ორგანიზაცია შეიქმნა ამ წლის 15 თებერვალს. მუშაობთ გარემოს დაცვაზე, Erasmus Plus-ზე, კონკრეტულად Youth Connection-ზე. როგორც დამფუძნებელი, ასევე პრეზიდენტი გახლავართ, ვართ სამი პიროვნება დამფუძნებელი, მაგრამ ვაერთიანებთ დაახლოებით 10 კაცამდე მოხალისეები ყავს. ახალი ორგანიზაცია, მიზნები დასახული გვაქვს, ვაპირებთ ასევე მუშაობას peace building-ებზე, ანუ პატარ პროექტებზე ასევე. შვიდობის საკითხებთან დაკავშირებული. კი ბატონო, ასევე სკოლებში ბავშვების მოტივაციის გაზრდაზე, უცხოჯი სწავლაზე, რეგიონებში. უცხოჯი სწავლაზე როგორ? ანუ Erasmus Plus-ების პროგრამის შეთავაზებაზე, მე-12 კლასელებისთვის პროგრამის გაცნობისთვის, იმიტომ უმეტესად მათ არ იციან მსგავსი რაღაცები, როცა უნივერსიტეტში აბარებენ, მე რეგებულობენ და უკვე მზადრო იყვნენ ამისთვის. მიზანი გვაქვს ეს, რომ ზოგადად ამისთვისაც შეიქმნა ჩვენი ორგანიზაცია. კი ბატონო, და ყველაზე მთავარი არსი რა, რისთვისაც შეიქმნა და რაც გინდათ რომ გააკეთოთ საბოლოო ჯამში? არსი ის არის, რომ ზოგადად აი მოტივირებული იყოს ახალგაზრდა და ჩართული იყოს სოციალურ ცხოვრებაში. კი ბატონო, ეს არის მთავარი. ასე თქვენი პროექტი ცენტრს. გამარჯობათ, მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ვართ ახალგაზრდა დიპლომატთა ლიგა და პირველ რიგში ვამსახურებთ საზოგადოებრივ განათლებას და ასევე იმ ყველა საჭირო ორტო საკითხს, რაც აუცილებელია ჩვენი საზოგადოებრივთვის. მაგალითად, პროექტი გააგრძელა საქართველოს ისტორია თუქსმენია. კი, როგორ არ? დიახ, ამ პროექტის დაფინანსება შეწყდა და აი ხუჩაბას გვაქვს შეხვედრა გურამ ქართველიშვილთან პროექტის კონტროლერთან, რომ ჩვენ ძალიან ხშირი სტუმარია ბატონი გურამი და ძალიან ხშირად საუბრობთ ამ პროექტზე და ასევე სხვა ამის პროექტებზე, სპექტაკლებზე. დიდი იმედი გვაქვს, რომ ამის დაფინანსება ჩვენი ხელშეწყობით გაგრძელდება და ხშირად მუშაობთ ხოლმე ესეც საკითხებზე. ზოგადად ახალგაზრდა დიპლომატთა ლიგა ძალიან მრავალპროფილიანი ორგანიზაციაა.
ჩვენ გვაქვს 5 ცენტრი: პოლიტიკის და დიპლომატიის, მედია ცენტრი, სოციალური მეცნიერებათა, ადამიანის ფლობების დაცვის და მონიტორინგის და რეკომენდაციის. ხშირად მართავთ სალექციო კურსებს, მოდერირებებს, სამიტებს, ფორუმებს და ასე შემდეგ. კი ბატონო. მოგესალმებით, მე დიდ მადლობას გადაგხდით მოწვევისათვის. მე ვარ წარმომადგენელი საქართველოს ახალგაზრდა პროგრესული ლიდერების. ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანი არ არის, სადაც არსებული არის, ერთი წელი არის სულ რაღაც და ორგანიზაციის დაფუძნების იდეა წარმოიშვა ბუდაპეშტში ერთ-ერთი ერასმუს პლუსის პროექტის ფარგლებში, როცა მე და ჩემი მეგობრები ვიღებდით მონაწილეობას და გადავწყვიტეთ, რომ ანალოგიური ორგანიზაცია, რომელსაც ძალიან ბევრი პარტნიორები ეყოლებოდა ევროკავშირის ქვეყნებთან, დაგვიარსებინა საქართველოში. ჩვენი ძირითადი ამოცანა მუშაობის არის ერასმუს მუნდუს პლუსის ფარგლებში პროექტების განვითარება, ქართველი ახალგაზრდებისთვის მათი შეთავაზება და ჩართვა ამ საქმიანობაში ზოგადად. აგრეთვე გვინდა, რომ ქართველ ახალგაზრდებს მიუწევთ შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად მეტი მოგზაურონ ევროკავშირში, გაიგონ რა არის ევროკავშირში, ქონდეთ ძალიან ბევრი მეგობრები, ქონი შეძენის საშუალება ქონდეთ და განავითარონ ეს უნარჩვევები, რომლებიც მათთვის აუცილებელი არის, თუმდაც მინიმალური ენის კუთხით და ენის დახვეწის ფარგლებში. ჩვენ რამდენიმე პროექტი ჰქონდა, 4 პროექტი, აქედან ერთი იყო ალბანეთში, ერთი იყო სერბეთში და 2 თურქეთში. ეხლაც აქვს ერთი გაეროს მოდელირება თურქეთში და ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც დაინტერესებული არის მსგავსი აქტივობებით, უწოდებ, რომ გაერთიანდნენ მასში და მიიღონ ახალი გამოცდილება. სოციალურ მოდელირება უნდა ითქვას, რომ ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური გახდა ჩვენს ქვეყანაში და თანდათან ინერგება ეს სფერო, თუმცა მე მინდა კითხოთ, მე წარმოადგენ წელა, რომ მსოფლიო მშვიდობის ახალგაზრდული ჯგუფი. რას ნიშნავს აი ამ ჯგუფში გაწევრიანება, ამ ჯგუფის წევრობა თითოეული ორგანიზაციისთვის? რას გაძლევთ თქვენ და რა, როგორ ჩაერთეთ, როგორ მოხვდით? მოკლედ რომ ვიკითხო. დავიწყოთ ასე. კი ბატონო, ასე დავიწყოთ ისე. ჩემი ორგანიზაცია დაახლოებით 2 თვე არის, რაც ამ ორგანიზაციის ბრენჩ ორგანიზაცია გახდა საქართველოში. როგორც ვიცით, ჩემს საგარეო მიმართულების ხელმძღვანელმა მოახდინა მათთან დაკავშირება და ამის შემდეგ ვიგი გაფორმდა დაიწყო მოლაპარაკები ჩვენსა და მათ შორის და დღეს ოფიციალურად ვაწერთ ხელს, რომ გავხდეთ ამ ორგანიზაციის საქართველოს წარმომადგენლები, ისე როგორც სამი სხვა ორგანიზაცია. დიახ, და საინტერესოა, რას მემსახურება ეს ორგანიზაცია და აი თქვენ უშუალოდ რას მოგცემთ მისი წევრობა? ჩვენ მოგცემთ საერთაშორისო გამოცდილებას, ასე ვთქვათ, პარტნიორებს. ეს ღონისძიება ტარდება ორჯერ. დღეს არის, ესე სწორად რო ვთქვათ, დეკლარაციის ხელმოწერის დღე არის და მშვიდობის დღე არის 21 სექტემბერს. და ყოველ წელიწადს კორეაში, სეულში იკრიბება ყველა 404 ქვეყნიდან 404 ორგანიზაცია, 2 წევრი ყველა ორგანიზაციიდან და იკრიბება, მიმართება დიდი ღონისძიება. ანუ ამ ღონისძიებაში თქვენ მიიღებთ მონაწილეობას? სავარაუდოდ კი, ეს მშვიდობის დიდი ღონისძიება, სხვადასხვა ლიდერები ჩადიან ქვეყნების, რელიგიური ლიდერები და ასე შემდეგ და ხდება ორი დღე, ერთი დღე ეთმობა თქვენ ამ მშვიდობის თემის პოპულარიზაციას. და უშუალოდ თქვენს ორგანიზაციებს თუ წარადგენთ, მაგალითად, რას აკეთებთ, რას საქმიანობთ და მოხსენებით წარსდგებით თუ როგორ იქნება? ანუ უნდა აღნიშნოთ, რომ იქამდე სანამ ჩვენ ვეწვევით კორეას, სამხრეთ კორეას, იქამდე ჩვენი კორეელი პარტნიორები აპირებენ ახლა ბათუმში სექტემბერში ჩამოსვლას, იქნება ძალიან სერიოზული პროექტი და რომლის შემდეგაც ჩვენ სავარაუდოდ საპასუხო ვიზიტით გავემგზავრებით კორეაში. და თქვენს გარდა კიდევ თუ არის რომელიმე ორგანიზაცია, ვინც გახდება ამის წევრი და რა უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ჩაერთოს? აი თქვენ რა გააკეთეთ იმისათვის? უკვე მეორე წელი რა სტარტება საქართველოში ეს მსვლელობა. 2013 წელს დაფუძნდა ეს ორგანიზაცია და 2 წელი რაც ატარებს უკვე მსგავს ორგანიზებას. ამ წელს შეგვარჩიეს ჩვენ ეს ორგანიზაცია. ან უნდა აღნიშნოთ, რომ ანუ ძირითადად პარტნიორი ამ ორგანიზაციის, კორეული ორგანიზაციის არის ჩვენი ორგანიზაცია საქართველოს ახალგაზრდა პროგრესული ლიდერები, რომლის ფარგლებში და ქორგის ქვეშაც რამდენიმე ორგანიზაცია ჩვენი მეგობრები გავერთიანდით და ვიღებთ ამ პროექტში მონაწილეობას. თუმცა ნებისმიერი ორგანიზაციას, რომელიც დაინტერესებული იქნება და სურს გამოხატავს ჩვენთან თანამშრომლობას, ჩვენი კარიერი არის და რა თქმა უნდა სიამოვნებით მივიღებთ და გავიზიაროთ მათ იდეებს. კი ბატონო, მომიდა თითო ადამიანსაც რო ხრჩება და კითხოთ, რა გეგმავთ მომავალში გარდა ამ ორგანიზაციისა? როგორ ფიქრობთ, რამდენად უფრო როგორ უნდა იმუშაოთ, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს, უფრო მეტი ახალგაზრდა იყოს, როგორც თქვენ ბრძანეთ, აქტიური და თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, ასე რეგიონების მოზარდები, რეგიონების ახალგაზრდობა რამდენად არის ჩართული პროექტებში? პირადად ჩემი ორგანიზაცია ემსახურება, როგორც ვთქვით, ორი მიმართულება აქვს ძირითადად, თუმცა ერთ-ერთი მასშტაბური არის მშვიდობის შენებლობა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთლიანად კავკასიაში. ამ ეტაპზე თანამშრომლობთ სომხურ არასამთავრობოებთან, აზერბაიჯანულ არასამთავრობოებთან და გეგმავთ ერთად გავაკეთოთ მსგავსი დიდი პროექტები,
ახლა იგეგმება, არ მინდა უბრალოდ ჯერ განხილო, მაგრამ იგეგმება და სავარაუდოდ სექტემბერში განახორციელებთ ერთ-ერთ პროექტს, რომელსაც აზერბაიჯანელები და სომხები ციკლებიან ჩართული. და ეს განხორციელდება საქართველოში ჩვენი ორგანიზაციის მიერ. ასევე ჩვენს ყავს პარტნიორები თურქეთში, რუმინეთში. ჩვენს გეგმოთ სხვა პროექტებს სამწუხაროდ ჯერჯერობით შეჩერებულია საქართველოში, მაგალითად, იუსენ ექსჩენჯის ჩატარება. მაგრამ შესაძლებელია სხვა გზებით, მაგალითად, სხვა ქვეყანამ რო შეიტანო და აქ რო ჩატარდეს, მსგავსი პროექტების ჩატარება გსურს ასევე. შემოგვიერთეთ, დაგვილაიქეთ Facebook გვერდი. გავაშალოთ ხელი. ჯოსა ლათინური დაწერია Georgian News Development Association. გაიგეთ ინფორმაციები იდება არა მხოლოდ იუსენ ექსჩენჯზე, ასევე სხვა სხვა საგანმანათლებლო პროგრამებიდან. კონი სოციალური გუნდიც გითხარით და ვისაც მომდა მაგალითად რომელი ამბავი იცოდეს. ახალგაზრდა დიპლომატთა ლიგა, League of Young Diplomats. და ჩვენც ნახავს თუ მოიწონებს, ყველა სიახლეს გაიგებს ალბათ, ხო? ვთქვით. კომპლეტ სოციალურ ქსელში Facebook-ზე შეიძლება გიპოვოთ Young Progressive Leaders of Georgia. ლათინური ასოებით, ხოლო რაც შეეხება ჩვენს დაგეგმილ და მომავალ საქმიანობას, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, რომ რეგიონის ახალგაზრდები ჩაერთონ მსგავს პროექტებში, ამიტომ ვატარებთ რომ რამდენიმე სემინარი გავმართოთ ქუთაისში, ბათუმში, აგრეთვე თელავში და კიდე ერთი პროექტი, რომელიც დაგეგმილი გვაქვს ეს აუცილებლად განხორციელდება, ეს არის ინდივიდუალური პროგრამების შეთავაზება თითოეული ახალგაზრდისთვის. ჩვენ როგორც წესი იოზენ ექსჩენჯის პროექტის ფარგლებში დელეგაცია იმის რამდენიმე წევრისგან შედგენილი დელეგაცია და ამ დელეგაციის თითოეული წევრი უნდა შეარჩიო და მთელი ჯგუფი უნდა შეიკრას, მაგრამ ჩვენი კონსტატაციის ფარგლებში თითოეულ ახალგაზრდას მათთვის ხელსაყრელ პერიოდში და მათთვის ხელსაყრელი პროგრამა ფასის ფარგლებში შეუძლია მოვიდეს ჩვენთან, ჩვენ გავუწევთ კონსტატაციას და დავახმარებით ყველანაირად. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა თითოეულ თქვენგანს უსურვო წარმატება, ასევე იმ ადამიანებს, ვინც თქვენთან ერთად არის, თქვენს გვერდით განან და ერთობლივ აქტუალურ საკითხებში და იმედი მაქვს, რომ როდესაც გექნებათ ბევრი სიახლეები, მოხვალთ ისევ ჩვენთან და ვისაუბროთ ბევრ საინტერესო საკითხებზე. გემშვიდობით კეთილი სურვილები თქვენთან ერთად მის დამშვიდობები ჩვენს ერთ გულმაყურებელს. დღეისათვის სულეს იყო ჩემო ზირფასებო, მე გემშვიდობებით ერთმანეთს ხვალ ორის ნახევარზე ახალი სტუმრებით და ახალი თემებით ხვდებით. მშვიდობიან საღამოს, გისურვებთ ნახვამდის.